და გადმოვინაცხოთ კვლავ საქართველოში. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. თეიმურაზ მურღულიამ მათ სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტის მწვანე ეკონომიკის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია და გარემოს დაცვის ფაქტორის გათვალისწინებით ქვეყნის ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობაზე გაამახვილა ყურადღება. საქართველოში გარემოს კომპონენტის ნაწილში ცოდნისა და შესაძლებლობების გაძლიერება ხელს შეუწყობს სტუდენტების მომავლის პროექტებზე სწორედ ორიენტირებას და ქვეყანაში თანამედროვე გარემოს დაცვითი პროფესიების დანერგვას. ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მომდევნო 5 წლის მანძილზე ჩვენ გვეყოლება ძალიან კომპეტენტური, ძალიან კონკურენტუნარიანი პროფესიონალები ყველა იმ სფეროში, რომელიც საქართველოს ეკონომიკას დაჭირდება. ძალიან ინფორმაციული იყო ეს შეხვედრა სტუდენტებისთვის, რადგან ბატონო თეიმურაზმა ამომწურავად ისაუბრა მწვანე ეკონომიკაზე და ის რომ მეტად საინტერესო შეკითხვები დაგვისახა სტუდენტებს პერსპექტივები.